ჩემი ასეთ კარგი არაფერი გეუბნები. მაგის პრეზიდენტობის დროს მე პატარა ვიყავი და რაც ვიცი და რაც მომესწრო და გადმოცემით ვიცი, დადებითად ვერ შევასრულებ. დღევანდელი თავისაგან განსხვავებით ნორმალურად ხავასე. მართლა დიდი პოლიტიკოსი და მართლა დიდი ადამიანი. ყველა დიდია ის გადაწყვეტა. პრინციპში რაც გააკეთა შევარდაზე თავის დროზე მნიშვნელოვანი. საქართველოს ისტორია აღარ გაუკეთებია, მაგრამ საერთოდ გლობალურად ბევრი რამე გააკეთა და საზოგადოებრივი ხალხი ძალიან აფასებს და ახსოვს. სერცუსო ასპერეზე მან თავი გამოიჩინა როგორც გერმანიის გამაერთიანებელმა ლიდერმა პოლიტიკოსმა. მაგრამ საქართველოს სამართლებაში ბევრი ვერაფერი ვერ გამოიჩინა. ქართველების უმდოდრობის ისევ ქართველებმა გავრცელეს ცუდი სამსახური. ჯაბას გვერდზე რომ დადგებოდა კაცი და ამ ბანდიტების გვერდზე რომ დადგებოდა პოლიტიკური ამხელაკი ფიგურა. ნუ რაღაცა ცუდი ის გამოხდებოდა ისეთ. არაც არის იმას. მე პირადად მეცნობი ვერთმა პატრიცია. ძალიან ბევრი შეცდომები, რაც მის მოღვაწეობას ამ ბოლო დროინდელს უკავშირდება. ყველაზე ძალიან, ყველაზე ძალიან გული მტკივა პირველი პრეზიდენტის სიკვდილის მიზეზები რო არ არის დღევანდელი ცნობილი. მე იქიდანვა აფხაზეთში. გაკიდე აფხაზეთში და მოგვიყვანა აღიო. სადაზალის ასოლამდე იყო პიროვნება, იყო მამაკაცი, რომელმაც საქართველოს საკრაოდ ძიმენ მდგომარეობიდან გამოიყო და ჩემთვის ესეო იყო მშვიდობის გარანტი, იყო გაწონასწორებული და ესეთი პიროვნება რეგატიურად რაც რაც ნახეს და ანუ არგუმენტებით ხო როგორც საქართველოს სახელმწიფოების მტერი იყო როგორც ასე როგორც პოლიტიკოსი ძალიან ჭკვიანი პოლიტიკოსი. ჭკვიანი იყო, მაგრამ მოღალატე იყო. ჩემი აზრით. სამწუხაროდ. მაგრამ არც წენია, არც ამხარებია მისი. და უკვე გვიანი არის, უკვე არც არავის არ აინტერესებს. თავის დოზე უნდა გარდაცვლილიყო, მე თვითონ.